Testirebat Sameta Totmet Dekember Chiaturis, Swadaswa Sajaros Kolepsi Chatar de Bata Chiaturis, Municipalitetis Gamgeblis Informatsit, Process Gamuts de Biseron Ulit Centri de Agurdeba. Suhan Mahadazis Kanska de Bitestireba Kamarti Rebulitsit Chatar Deba. Concursiem Sakure Basore di Masrom, Mirot Professional Lebi, Mirot Iskadrebiro Melices Abamisat Gartner, Koela Swadaswa Strukturepsi Mushao Bastaus. Tres. Tanamedrevo tehnologiyur tsulebebtan dakavshirebit mimdinareobs tehnologiyuri dakhvetsa. Amastan ertat gadavdivar tsentralur khazinaze da titon programuli byudzheti ikneba da masjirdeba gargveuli kompetentsia imisatvis rom imushaon pirovnebebma. Aseve sakmis tsarmoeba gadadis elektronulat da shesabamisat dges tu sheidzeba itkvas gamgeobashi da mis strukturebshi tsarmoudgenelia imushaos adamianma romelmats elementarul saretsodineba კომპიუტერის საოფისო პროგრამატორ შეხება არ ექნება. აქ საშუალება პირველი ეტაპი რაც ეს არის აპლიკაციების შევსება, ინტერნეტ გვერდის საშუალება გამოიყენონ, შეავსონ თავისი მონაცემები, შემდგომ უკვე 13-14 დეკემბერს მოხდება ტესტირების ჩატარება, მას ჩაატარებს გამოცდების ეროვნული ცენტრი, რომელიც სკოლების ბაზაზე უზრუნველყოფს თვითონ ტესტირების ჩატარებას. Ik ჩვენი ჩართულობა იქნება აბსოლუტურად ნული. Და გამოცდების ეროვნული ცენტრი თვითონ უზრუნველყოფს და საბოლოო ჯამში იმ აპლიკანტების რაოდენობას და სიას გადმოგვცემს, რომლებიც გაივლიან ამ ტესტირებას და შესაბამის ბარიერებს გადალახავენ. Ნუ თავდაპირველად როდესაც დაიწყე ჩვენ მუშაობა საკვალიფიკაციო მოთხოვნებთან დაკავშირებით, თუ რა უნდა ყოფილიყო განსაზღვრული, შესაბამისად მაქსიმალურად გავაკეთეთ, რომ გაგვიმარტივებინა და არ შეგვეზღუდა ადამიანების მონაწილეობა ამ კონკურსებში. Ამასთან ერთად თვითმმართველობის კოდექსში პირდაპირ არის ჩადებული, რომ 18 წლის ადამიანს უკვე შეუძლია გახდეს საჯარო მოხელე. Შესაბამისად შეიძლება მას არ ქონდეს განათლება და მუშაობის გამოცდილების სტაჟი, მაგრამ ვინაიდან კანონი ითვალისწინებს მას, შესაბამისად მოხსენით ეს ყველანაირი ბარიერი გავამარტივეთ იმისათვის, რომ გარკვეულ თანამდებობის პირთა გარდა უმაღლესი განათლება და გამოცდილების მუშაობის გამოცდილების სტაჟი ფაქტიურად მოხსნილია იმისათვის, რომ არ შეზღუდოთ ადამიანები. შეიძლება ქონდეს განათლება, მაგრამ მუშაობის გამოცდილება არ ქონდეს. Თუ ვერ დასაქმდა ეს ადამიანი გამოცდილება, შესაბამისად არასდროს არ ექნება. Და ამიტომ პირობები იმისა, რომ მონაწილეობის სურვილებს, რაც შეიძლება და გამარტივებული ყოფილიყო მათი მიღების შესაძლებლობა, ამისთვის ყველაფერი გავაკეთეთ ჩვენ და რა თქმა უნდა კომისია. Შემდეგი ეტაპი გასაუბრებას გულისხმობს მუდმივ მოხმედის საკონკურსო საატესტაციო კომისია, კონკურსანტის უნარჩვევებს შეაფასებს კომისია 7 წევრისაგან შედგება და მისი თავმჯდომარე ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელია. Სულხან მახათაძის განცხადებით გასაუბრებას ყველაზე კონკურენტუნარიანი კანდიდატები გაივლიან. Მე მინდა გულწრფელად აღვნიშნო, რომ საკონკურსო საატესტაციო კომისიის თავმჯდომარედ ყოფნა ნამდვილად არ მქონდა მაგისურული, ვინაიდან შემდგომ შეიძლება ბევრი კითხვის ნიშანი და წამოსულიყო და შესაბამისად ვინმე სხვადასხვა აზრები გაშენოდა მასთან დაკავშირებით, მაგრამ ვინაიდან ავიღე ჩემს თავზე, ყველაფერს გავაკეთებ იმის გულისხმობს, რომ რაც შეიძლება ნაკლები კითხვები იყოს ამ კუთხით. Რა თქმა უნდა, მესამე ეტაპი იქნება გასაუბრების ეტაპი, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ მეც და პლუს ამას საკონკურსო საატესტაციო კომისია იმისათვის, რომ შერჩეული იყვნენ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში კომპეტენტური ადამიანები. Აქ ჩვენ ერთხელა სამუდამოდ, ჩემი მთავარი ამოცანა არის, რომ ვინმე პარტიული ნიშნის ბიძაშვილობით, ნახლობლობით, ნათესაობით ეს განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რომ არ უნდა იყოს მასზე ყურადღება გამახვილებული. Თავარი ის არის, რომ ვის ექნება მისი უნარჩვევები და ვის ექნება მისი კომპეტენცია, რომ ამა თუ იმ დაკისრებულ ვალდებულებას და თავის საქმიანობას გაართვას თავი. Მე მჯერა, რომ ბარიერს მიღმა იმყოფება ბევრი ისეთი ახალგაზრდა ადამიანები, რომელსაც უმაღლესი განათლება აქვს, შესაბამის კომპეტენციაც აქვს, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ვერ ახდენენ თავის რეალიზებას და შესაბამისად დასაქმების უზრუნველყოფას. ამიტომ ასამდე ადამიანებს ჩემი მთავარი ამოცანა იქნება, რომ თუ ესეთი იქნება ჩვენს რაიონში, განსაკუთრებით მივცეთ მას გასაკანი. მოხდეს განახლება, ესე რომ ვთქვათ, ამ კუთხით და შესაბამისად უკვე კვალიფიკაციის დონეც გაიზრდება და მუშაობის ხარისხი შესაბამისად გაზრდილი იქნება. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ომოვალი წელი დატვირთული გვექნება უკვე
კიდევ უფრო მეტად სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებით და რა თქმა უნდა ჩვენ მივდივართ წინ იმ განვითარების კუთხით რომ სოციალური ეკონომიკური თუ ინფრასტრუქტურული კუთხით გარკვეული ძვრები და ცვლილებები განვახორციელოთ ჩვენს რაიონში და მას ჭირდება შესაბამისად ის კვალიფიციური კადრები და მთლიანობაში სტრუქტურები რომელიც უზრუნველყოფენ მის განხორციელებას ვინაიდან დღეს კომპიუტერულ სისტემაზე გადავდივართ ამიტომ განსაკუთრებულ ყურადღებას მივაქცევთ თუნდაც გასაუბრების დროს რამდენად მზად არის ის ადამიანი კომპიუტერთან მუშაობისთვის. ყველას მინდა უსურო წარმატებები.